კარგით, ისევ გავაგრძელოთ ქართული ოცნების ციტატა, შემიძლია ვიპოვე, უბრალოდ ამაზე დრო წავა, ცოტა მოგვიანებით სადღაც ქაღალდებში. კარგი იქნება თუ წერიალსაც წაიკითხავთ და იმასაც მე არც ყურადღება, საიდან მაქვს ამოღებული ეს და მინიშნებები მაქვს, მე ვისია ეს კვლევები და საიდან არის გამოქვეყნებული. ერთი წუთით. ჩვენ შეგიძლიათ სპეციალური გადაცემაც მიუძღვნოთ ამ თემას. მაგის დროც გიქნება და საშუალებაც. ერთი წუთით, თუ მაინც ციტატას ვთქვათ, მაშინ ცოტა უნდა დამელოდოთ, იმიტომ რომ მე არ მეგონა. ჩემი ციტატები არც ერთი არ გაწყობს, რაც მოვიტანე? იმას არც ერთ არ ეთანხმებით? თქვენი ციტატები. მე რაც მიწერია წერილში და თქვენ რომ არ ეძებოთ და მე მოვედი აქ კიდევ ერთ შერ შეგახსენებთ, ტელემაყურებელს შევახსენებ, პოსტსკრიპტუმში მიგანიშნებით, რომ ჩვენ წერილი უნდა გაგვერჩია. და იქ ის უნდა გაგიკრიტიკებინა თქვენ, რასაც წერდი. ეხლავე ერთი წუთით ძალიან დიდი ბოდიში, რადგან ჩაწერა ვისარგებლებ ამითი და ჩაწერა არა, თქვენ არ გაქვთ უფლება ეს გადაშალოთ. მე ესე ამიხსენებ, რომ ეს მთლიანად თავიდან ბოლომდე უნდა აჩვენოთ, რომ ეს პროცესი როგორც მიდის ჩვენი ინტერვიუ. მე მგონი ყველაზე საინტერესო ეს არის ჩვენს ინტერვიუში დღეს, როგორ მეხავს თქვენ ინტერვიუ. ვაიმე ვერ პოვ. ნუ ხვალ იპოვნით, მაგალითად მე მოახსენეთ ცალკე. ვიპოვნი, დიდი ბოდიში, დრო დაიკატება. ჩვენ 15 წუთი გაქვს შეგიძლია, მე როგორც ხედავ. არა, 15, ჩვენ ხო საათზე და 20 წუთზე ვართ შეთანხმებული. საათი 20 წუთი სუფთა დრო იქნება თუ რეკლამით? ეგ ახარ ვიცი. კარგია, რომ ნაწილი მაინც იცით ესეც კარგია. მე მითხრეს რომ სუფთა დრო საათი იქნება და 20 წუთი რეკლამას დაეთმობა.